მართალია ეს იყო სრული კატასტროფა, მაგრამ რას არ გააკეთებს ამ შობოსთვის? ცხადია, ბევრად უფრო მწარე იქნება ჩვენი ხვედრი თუ ავირჩევთ სალომე ზურაბიშვილს, არა სალომე ზურაბიშვილს, კოლაბორაციონისტ პრო პუტინურ კანდიდატს, მოღალატეს უარს ვაცხადებთ და გთხოვთ, რომ ყველა მოთხრათ უარი მას ჩვენი ამ ჟესტით ვიწვევ პირველ რიგში ჩემი არქის მთავარ სახეებს, ნანუკა ჟორჟოლიანს, მაია ასათიანს, ნოდარ მელაძეს, გიორგი გაბუნიას, ეკაკვესიტაძემ უკვე ეს გააკეთა. სალომე მოღალატეა, ჭამეთ ციწაკა და იყავით პატრიოტები.